და რაც შეეხება გარკვეულწილად გლობალურმა ეკონომიკურმა კრიზისმა დაამძიმა მდგომარეობა, მაგრამ ბანკები მაგალითად მეთვლი, რომ ამ კრიზისმა უფრო სწორედ აგვისტოს ომმა გადააჩინა, კი არ დააჩქარა, იმიტომ რომ აგვისტოს ომმა მოახდინა გარკვეული ფინანსური ინსტიტუტების ამოქმედება საქართველოს მიმართულები და რაღაც დახმარებები გამოიყო რაღაც და ამან ჩვენი ბანკები შეიძლება ითქვას ერთი ორი ბანკი გადააჩინა. Gadaachina, ușor mai cu. Poți să vii cât concretul a drumului. Poți să vii cât este testul mare, tu vrei să faci și națiune, ți se obrăb de antema zei medimă. Și la este misi tema, alba tu provi de ce mi tema, mi-ar mi-a dat concretul. Nu știu, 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 ბანკთან შეხებაში, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მტერი მაშინას და ეხაც, ნუ მაინც პანიკაა, მე არ მინდა რომ რაღაც პანიკური განწყობები შეიქმნა საზოგადოებაში, თუმცა ვფიქრობ, რომ რო არა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების ძალიან სწრაფი დახმარება აგვისტოს მოვლენების შემდეგ, ხო ჩვენ საბანკო სექტორში დღეს კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობა გვექნებოდა. Da, შეიძლება ერთი ორი სამშენებლო კომპანიაც გვეხილა გაგორებული უკვე, რო არ ყოფილიყო აი ეს რეზერვაციების, ესე რომ ვთქვათ, შენებლობის ვაქხანალია, რომელიც გრძელვადიანი უარყოფითი გავლენა, თუმცა გარკვეულწილად მე ვფიქრობ პროცესები შეაჩერა. Economicaze ar vorbim, sabancul ar vorbim, finanțul sistemului și naționale, baș, ce mi s-a zis, dar tu ți-l dai, am muclevat dianat, magram și eu ți-l dau. Etichet, ha, e o panică, am mers să fac niște stref și pank, evident, dar eu am zis, dirau de nobit puligam, uite, am făcut, am abrebit, magram, am anarezat la banke, bi. Are banke, bi, banke, bi, zarează, să arăt la pare că e banke și dres, ho, cargit, poate, nu Ești de dreptul mișloi, e gasmat, ca albătul, nu, mi-am vrut să-mi dăde, ori ar servi în momente. Imi spus, rog, argă de gamă și te, sunt prea nova și hele, sunt levi, trunili, am voi la fel și. Pirueli, gasta că vei rog, fili și zabina o fondi, ca n-a plăbă să ajungi, eu sunt gram, mumi, am fel la mașina, mi-am mai înțeles, dacă o fili cu romara, un tauresi factori, sa hele suflăbă, terori, business. Pauz, mi s-a sconda, tanhebi. Da, ideea și unde da, e cu business, mi-e tu mete, s-a la paragraf, e rog, argi, s-a investiții, o gare, mu, am dros, nu, tu, taflia, buzi, bahna, zidat, modis, ho, mogeh se nebat. Mara, ha, se și nu, da, samo e cu business, rogorski, vidim, mestu iz gahte, vei se fi mali, sa umsurelim, tu ce șek džamen. Sa i dan gasa gebia, sa i dan boa, sa ptemara, radros, dar asa hitarici. Amito, da, e cu, am resurse, vis patron, ma, ha, ma, pikri, și dar evit, usap, to, gan, ta, se baze, ta, avianti, da, na, zogebis, da. Capitalist. Asetia. Udravi koneba. Ki, udravi koneba, e serti, Rogor Darato Gahta, premier ministri Gurgenidze, da, Raroli și Asfulo, Misma Bankuma, sa prezidentul campaniei da finanțevași, da, igive pa ce mulți tu mari, rog. Absolut, rog, gam pare buli, Dalien, gargar, gam pare buli, da, isi spisi, piru elixi, romeli, banke evident, da, itho, stan absolut levi. Și am de gucă, sa parlamentul arcevne, Pas dau de bele, sam sa huri gauția, sa halco bankma, da, dres sa halco banki, zule bul gahta, ta vizga dar ce nis mi znit, viga sa se tkot mie schida. Tu zalen karga svici, trei gio sa halco banki, dan, tan, rugu, cererti, tanam șomle bis dine barogori, cu da mere, dan azoke bis gamotana, e o problemă, da, zusta tarcevne bis mobdono perioadă, e o rode sa mega uhti, sa osre bis momsre, gudvil tan, bankomate bi, o cealage buli. Movida, viga sa. Mokalake, GP-it, am o igo erti, sacrai to barati, uci schina, uci schina, ertma, vera, vermi igo, neore, vermi igo, ne same vermi igo, mere, nu erti ca iguarian, și ei curt hadat la vide, și cu ar ce nu vismom de unul period. Am ito, o mam de scola periu, cu sahize. Da, ide, hato un atrot, cu at. Sacartuelos economica, gauda, ai scrizisi, sizipes cu at, dar romasat sa goravi udeps. Ai saguraviz gamoțla, e cu saciro, da, augustos bovlene, da, finasul global, da, finasul mac, vizis, mă, vreau te saguravi gamoțla, tura, ferdobze, quas, verga acere, bis, au țile vlad, da, gurdeva, tura, ga, tarșe, uhude. Madlo, batam gamoțla, minga, da, șekit, ha, alam, sa bi ugeta, opisit, hem, zvanal, când mă ismine, tis argument, bi, radzane, ce-n madana, ce-n mastumre, ma, princip, și
ძალიან ხშირად საუბრობდნენ იმაზე, რომ არჩევნებმა უფრო დიდი ზარალი მიაყენა ქართულ ეკონომიკას, უფრო სწორად თუნდაც საბანკო სფეროს, ვიდრე თუნდაც აგვისტოსმა და მსოფლიო ეკონომიკურმა კრიზისმა. არჩევნების შემდეგ მართლაც იყო პრობლემა, მე არ დავასახელებ მართლაც ბანკს, არ მინდა ეხლა მისი ანტირეკლამა გამომივიდეს, მაგრამ ერთ-ერთი ფირმიდან რეკლამის თანხა, რომელიც გადმოირიცხა ჩვენთან, მოდიოდა 3 კვირა და ჩვენი ბანკის ანგარიშზე ვერ ჯდებოდა. ასეთი პროცესები მართლაც იყო საქართველოში. როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა, ეთანხმებით თუ არა ამ მოსაზრებას, გარკვეულწილად მაინც რომ ხები არ მიდიოდა დროზე თელასამდე და მაგის გამო ჭუბი იყო ხოლმე მუდმივად შემსადარბაზოში, ხალხს ხელში ეჭირა. მოკლედ ბატონ გოგასთან შეკითხვა არის ასეთი, ამ სტუდიაში ითქვა, რომ მხოლოდ აგვისტოს ომი ან კრიზისი არ ყოფილა საქართველოს ეკონომიკაში არსებული პრობლემების მიზეზი და ეს იყო ბოლო წლების განმავლობაში წარმოებული პოლიტიკის შედეგი. რას იტყვით იმ არგუმენტებზე, რაც აქ ითქვა? ბატონო ლადო ბრძანა კიდევაც აგვისტოს მოვლენებამდე, ან რუსეთის აგვისტოს შედეგად განვითარებულ მოვლენებამდე ჯერ კიდევ ევროპაში და მანამდე კიდევ ამერიკაში იყო დაწყებული ეკონომიკური კრიზისი. არა, ამერიკაში შაშენაც იყო იპოთეკური კრიზისი, მაგრამ ეს საბედნიეროდ საქართველოს არ შეხებია. კი, რა თქმა უნდა, რომ აბსოლუტურად სხვა სისტემები მუშაობს, სადაზღვო კრიზისიც იყო და გაკოტრდა იქ ფირმები. ამერიკაში დაიწყო კრიზისი, რომელიც შემდეგ გავრცელდა ევროპაში, რაც აისახა იმაში, რომ ევროპაში გაძვილდა საკრედიტო რესურსები, რაც ბუნებრივი აისახა იმაში, რომ საქართველოშიც გაძვილდა საკრედიტო რესურსი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბანკი აღნიშნავს საკრედიტო რესურსს ღებულობდა ევროპიდან ამ შემთხვევაში და ბუნებრივია ის, რომ გაზაფხულზე უკვე დაიწყო ბანკებთან ბანკებისთვის საკრედიტო რესურსების გაძვირება, ბუნებრივია. პროცენტი არ არის, ახსაუბრებ აქ საუბრებს და გაძვირებას რა არის რაც შეეხება კონკრეტული ციფრი შეიძლება დაასახელოთ? რამდენი გახდა ბანკთა შორის კრედიტის განაკვეთი? არა, პასუხი მარტივი კითხვაა რა, რამდენი იყო, რამდენად იღებდნენ ჩვენი ბანკები უცხოეთიდან, რამდენ პროცენტად იღებდნენ ეს? კითხვას უპასუხოთ და მე? კი ბატონო, მაგრამ ამ კითხვასაც უპასუხოთ, მოდით. კი ბატონო, დაასახელოთ. შესაძლოა რაც შეეხება სამშენებლო ბიზნესს, იყო კიდევაც საუბარი, სამშენებლო ბიზნესში იყო კრიზისიო, ბანკებთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ ბანკების მიერ წესრიგების გაცემის შემთხვევაში მათი უზრუნველყოფა არ ხდებოდა ნამდვილ ჰაერით, იმიტომ რომ იპოთეკის შემთხვევაში, ამ შემთხვევაში იპოთეკა არ ედებოდა ჰაერს, ესედებოდა ქონებას ამ შემთხვევაში. შესაბამისად, სამშენებლო ბიზნესი არ შეძლებდა გამხდარიყო საბანკო სექტორის კრიზისის მიზეზი. აქ მიზეზი პირველში იყო ის, რომ გაძვირდა საკრედიტო რესურსი. რაც შეეხება პროცენტებს, ეს იყო აქ სხვადასხვა პროცენტები, აქ არის სხვადასხვა სახსრების საუბარი, იმის და მიხედვით თუ რომელი ორგანიზაციდან ხდებოდა სახსრების აღება. ეს იყო ჩვეულებრივი კომერციული ბანკები, ეს იყო თქვა EBRD, თუ სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუტები. მაინც საიდან სადამდე იყო პროცენტი? დაახლოებით დიაპაზონი. მე კონკრეტულად დიაპაზონს ყველა ბანკს თავისი კომერციული საიდუმლოება და ყველა ბანკს თვითონ იღებს პროცენტს, მე ხა პროცენტს თავისუფლად ვერ დაგიწერე. EBRD-ს აქვს. Ну, EBRD-ს მაინც აქვს ლიბორზე აგებული. ანუ არის. კი ბატონო. არ უკაცრავთ, არ ვიცით აქ არ არის საუბარი, მე გეუბნები ყველა ბანკს გააჩნია საკუთარი კომერციული საიდუმლოება და ყველა ბანკი ღებულობს იმ დაღაცებული პროცენტს, რომელიც წარმოადგენს მის კომერციულ საიდუმლოებას სამშვიდობოში. არა, მაპატიეთ ახლა. ეს საიდუმლოების გავცება გაზის შესყიდვის ფასს. რისი გასაიდუმლოებაც, ნუ უბრალოდ უაზრობა, იმიტომ სახლში ბოლოს და ბოლოს ქვითას რომ მომიტან, ხონდა ეწეროს ფასი. და ამ ფასის გამოთვლის კონკრეტული კალკულაცია. გაზეთში აქვეყნებენ თავის ბალანსებს, ხე რაზე მეპარაკებით ბანკები, რა. თუ შეიძლება ბატონ გოგასთან და ნებისმიერ ვებგვერდზე შედით. უკაცრავად ვიგოდი რომელი კომერციული ბანკმა დაგიწეროთ რა პროცენტი იღებს ეს რომელიმე კომერციული ბანკიდან ევროპაში. ეს არის მისი კომერციული საიდუმლო ბანკში, თქო, შეიძლება დაგიწეროთ ბალანსი, მიგიჩვენოთ მოგება ზარალი, თქოს cash flow და არა დაუშვათ ის პროცენტი, რა პროცენტი ის იღებს ეს ევროპიდან. ახლა ნუ დაამსგავსებს ბრიყვებს, რომელსაც დათვი წულწინულ გადა ყალს ეძებენ კიდე. დათვი ისაა, რომ ერთბაშად 20%-დან გახდა 35 და 40% საოხმარებული. ანუ ევროპაში გაძვირდა რაღაც ბატონი გოგამო, სხვადასხვა კრედიტი. ალბათ, ნინო, ისევ არ წვიმს ისე, როგორც ხუხს. ნახოთ ევროპაში რამდენად გაძვირდა და აქ რა მოხდა. მაგრამ თქვენ გითხარით მაშინ პროცენტი, რა პროცენტი, რა ინფორმაცია გაქვს ბატონ გოგოს, როდესაც ეკითხებით? ალბათ გაქვს ხო ინფორმაცია, ბატონია, თქვენ მითხარით რა პროცენტში იღებენ ჩვენი ბანკები კრედიტს ევროპული ბანკებისგან და რა პროცენტში? ნუ შემდეგ რა პროცენტში გვაძლევენ ვიცით? ნუ მინიმუმ ორჯერ უფრო ნაკლებში ვიდრე გასცემდნენ.
გასაგებიან. Da, anu unda gvadlebel bevrad upro iaqi. Da, kide ert patara replika ra. Ak baton magogam pirveli